ღმერთმა დაგვიცოთ სული წმინდა გვფარავდეთ, ძალი მაღლისა მოვიდეს თქვენზე და სული წმინდა გვფარავდეთ, გლოცავთ ყოველგვარი დაბრკოლება გადაგელახოთ თავმდაბლობით, მოთმინებით, სიყვარულით, სიმშვიდით. ეცადეთ, რომ რაც წინააღმდეგობას გიწევთ, ხილად იყოთ, აუარეთ გვერდი, თუ საჭირო არის, რაღაცა ქრისტიანულად გადალახეთ, ხილად, მტკიცედ, იყავით სიყვარულში, ღვთის სიყვარულში, სიყვარულით მოემყარეთ დაბრკოლებასაც, სიყვარულით მოემყარეთ ღვთის შიშით, ასე ვთქვათ, იმ სიფრთხილით, რომელიც საჭირო არის და აუცილებლად ღვთის წყალობა ყველა დაბრკოლებას, ყველა წინააღმდეგობას გადალახილა. გზა ისედაც ხსნილია, სულ ამას ვფიქრობ ხოლმე, რომ გზა ხსნილია, ჩვენ არ დავიპყრობთ ჩვენი თავი. ყველა სათნოებისათვის გავალება მოცემულია, რომ უნდა გავაკეთოთ ის, რასაც ეკლესია გვეუბნება, რასაც უფალი გვასწავლის სახარებაში, მოძღვარი გვაკურთხებს, დავიცვათ ის მარხვა, რომელიც ახლა მოდის, შევინარჩუნოთ სიწმინდე, დავიცვათ ის ლოცვების რიტმი, სინანული გვქონდეს, სულიერად განვიწმინდოთ, იმედი გვქონდეს ღვთისა და ის რაც საჭიროა ყოველივე მოგვეცემა. ვეცადოთ, რომ სიხარულში იყოთ, თვითონ განცდა სიხარულისა, მადლობის სიხარულის განცდა თავმდაბლობიდან მოდის. როცა ადამიანი მოუკლებელად ლოცულობს, თავმდაბალია, მადლობს ღმერთს ყველაფრისათვის. აი ეს შეგრძნება ამის სიხარულის, რაღაცა ისეთ სიხარულის, რომელიც ღვთისაგან მოდის, ღვთის შიშით მოდის ეს სიხარული, ხო? რომელიც თავისებური მეტაფიზიკური გრძნობა, ეს გრძნობა აუცილებლად განგრძნებს შენ და აუცილებლად ყველა, ასე ვთქვათ, ამა სოფლისაგან მოსულ ყველა ნეგატივს, ყველა ხილ საფრთხეს, იმ სიმძიმეს გადაგალახინებს და მსუბუქს გახდის. ამ ვიწრო გზაზე, რომელზეც დავდივართ, ძალიან მძიმეა ჩვენი ცხოვრება. ამ ვიწრო გზაზე უამრავი მოსალოდნელი თუ მოულოდნელი უსიამოვნება, საფრთხე და ასე შემდეგ ემუქრება ადამიანს. ამიტომ ანუ შენ უყანებ ჩვენგანს რასაც არა რომ მიხსენ ჩვენ ბოროტს, სულ სულ ვფიქრობდეთ, აი რომ ღმერთო გვიხსენი, გვივხინე, მოგვიტევე, იესოს ლოცვა, ღვთისმშობელ ქალწულო, სხვა ლოცვები ვილოცოთ, შინაგანი მორჩილება გვქონდეს, თანხმობა განვახორციელოთ ღვთის ნებისადმი და ეს გზა გახსნილია ისეც არავინ არავის არაფერს არ უკეტავს. პირიქით, უფალმა გახსნა გზა, წინსვლაზე კურთხევა მოგვცა, ყველაფერი მოგვცა იმისაც, რომ ჩვენ წინ წავიდეთ, გავძლიერდეთ, რასაც გისურვებთ. დიდი ხანი ღმერთმა მრავალი წელი გაცოცხლოთ, ყოველგვარი, ასე ვთქვათ, ეხლა ყველაფერი იდეალურად იყოს და არაფერი არ გვაწუხებდეს, ეს არ არის ეხლა მიწაზე ვცხოვრობთ, რაც იქნება ეს ჩვენი ჯვართმფრთველობა, თავის სიმძიმე რაც აქვს, შევძლოთ, რომ გადავიტანოთ, ვეცადოთ უფრო მეტად მოვითფინოთ ეს მოთფინება, კიდევ უბრალო მოთფინება არა, ეს ზებუნებრივი მოთფინება, ეს სახარებისეული მოთფინება გვინდა. თუ რამეს დავაშავებთ, შენდობა ვითხოვოთ, პატიება ვითხოვოთ ღვთისაგან, ადამიანისაგან, საკუთარ თავსაც შეუნდოთ, ასე ვთქვათ, ხო? ზოგიერთი რამე. იმიტომ რომ ადამიანის მხვედრი არ არის ყველაფერი იწოდეს, არაფერი არ ეშლებოდეს, არ ცოდავდეს, ადამიანის მხვედრი ეს არ არის. ადამიანი არ არის არსება, რომელმაც ყველაფერი იცის, არაფერი არ ეშლება, არ ცოდავს და ასე შემდეგ და პერფექტული რაღაცა, ესე იგი უცვლელყოფილისი. გზა არის ეს, რომელზეც მიდის აი ამ რომ ბევრი იცოდეს, კიდევ მეტი, მერე კიდევ მეტი, კიდევ მეტი განიწმინდოს, დაცემული ადგეს, წამოდგეს, წინ წავიდეს, შეეცადა გამოასწორო და ასე შემდეგ. თორე ვინ არის იდეალური? როგორც კი ამას იფიქრებ, რომ მე როგორ შემეშალა, მე როგორ შემცოდე, მე როგორ ეს არ ვიცი. ეს არის უტოპია და თან ძალიან პრიმიტიული რაღაცა რა, ამის აზროვნება, ესეთი რაღაც გაფიქრება უკვე საკმაოდ აკნინებს ადამიანს და აბსურდულია. არ არის ადამიანი ეს გასცემა. ამიტომ არის აღსარება სინანულე, სულ გვეშლება, სულ ვნავნევთ, სულ ცოდებს ვიდებთ, სულ უნდა ახალ-ახალი ინფორმაცია და წიგნები წავიკითხოთ სახარებაზე, განმარტებები, წმინდა მამები, მეტი უფრო მეტი და მეტად განვითარდეს, წინ წავიდეს და ესე. მოძღვარს ვკითხოთ, ერთმანეთს ვკითხოთ, მარტო ცალმხრივად მე რომ ის ხო არ ვარ, რომ ყველაფერი ადამიანი ვარ და ადამიანური უცხო ჩემთვის არაფერი არ არის, ხო? დაწყებული ცოდვიდან დამთავრებული შეცდომებით თუ უცოდინარობით თუ ცოდვებით თუ ასე შემდეგ. ყველაფერი ეს რაც ადამიანურს. ფაქტორს ადამიანურ არსებას ახასიათებს, ხო? ამიტომ გასწავლით, მეც მასწავლებ. თქვენ მასწავლით, ჩემგანაც სწავლით. ნუ კარგი გადავიღოთ ეხლა ერთმანეთისგან. მასწავლა და ხო ცუდი გავინახე, ცუდი ვისწავლე, არა. კარგი ვისწავლოთ ერთმანეთისგან. მაინც აი შენ აი იმას გადავიღებ ეხლა შეგვაცოთ ცუდი რაც ჩვევა, მავნე ჩვევა რაც გა, მაინდა-მაინც ის გადაიღო ეხლა რა არის, ხო? მოგვარიც ადამიანი, კარგი რაც არის ის გადაიღო, რაც ცუდია, ესე იგი ეხლა გვარი ვწერე, ისე ცუდი გადავიღოთ ყველაფერი, მაინც ცუდად ყოფილის. ამიტომ მე თქვენგან კარგი უნდა გადავიღო. კარგი ხო, ყველა ადამიანში კარგი, თვითონ თქვენში რამდენი მომსწრე ადამიანი. თქვენში რამდენი კარგია. მე და ის გადამაღებელი, რა ვიცი, კარგი თუ არა, ის ყველასგან რაღაცა ვისწავლოთ. ვეცადოთ ყოველ შემთხვევაში. და ასე. აი ეს ერთმანეთს შემხვედრი მოძრაობა, ორმხრივი მოძრაობა, სიყვარული, ორმხრივი მოძრაობა, სწავლა. მენტორი ხო არ არის მარტო მე მონოლოგი და ამიჯერ რასაც გეტყვი აბსოლუტურად უცნობელ რაღაცა ლოზუნგებს ვიძახდე და ფრაზებს და მოტივებს. არა. შენ რომ მეც რაღაცა არ თქვა სწორი, რა თქმა უნდა, ჩემი სწორი, შენ რომ მეც რაღაცა ვერ გავიგე და იქნებ დამატებითი ინფორმაცია არ მაქვს, თუ გაქვს მომაწოდე რომ მეც გამიმდიდრო, გამიფართოვე ჩემი ამ თემაზე. ბევრი რამე შეიძლება იცოდე პატარა რაღაცაზე, ან ძალიან ცოტა იცოდე ბევრ რამეზე. რომელი ჯობია? ძალიან ცოტა ვიცოდეთ ბევრზე, ძერელად, თუ ერთ რაღაცაზე ბევრი, თითქმის ყველაფერი იცოდე. იმაზეც ყველაფერს ვერ ისწავლი, ხო როგორ? ორივე დავაბალანსიროთ რაღაც, ხო? ორივე კარგია, ერთი მედლის ორი მხარეა ასე. ისიც კაია, რომ ბევრი იცი, ცოტ-ცოტა იცი ბევრზე და ბევრი იცი ცოტაზე. აი შევარჩიოთ ეხლა როგორ ჯობია და მერე ვნახავთ. ის რაც ცოტა ვიცი, იმაში თქვენც ერთმანეთს დავეხმაროთ მასწავლეთ და მეც თქვენ კარგად აი კაი წიგნები თუ გაქვთ, რაღაცა გაქვთ, მოგითხარით, წავიკითხავთ, მეც სათაურები რაღაცა სარჩევი იქნება სარჩევი რო სარჩევი წიგნი არის, სარჩევიდანაც ბევრ რამეს სწავლობ. სარჩევი რო არის ზოგიერთი სარჩევიდან ისეთ რაღაც კაი რაღაცები წერია. სარჩევი წიგნის სანამ წაიკითხავ, სარჩევი უკვე ხელა ინფორმაციას გასცემ, იცი ხო? ნუ დავუშვათ რაღაცა არა გვაქვს, ვთხოვოთ ერთმანეთს, მაგალითად ღვინო გვაქვს ეხლა ღვინო, არა უშავს არ ვთხოვ ღვინოს, მაგრამ აი სურვილოვანი ზეთი აღარ არის. ეგ წამოიღეთ თუ რამე გაქვთ სურვილოვანი ზეთი. დავუშვათ საქმეველი ნახშირი არის არა უშავს შეიძლება. ხო, აი ესეთი დავუშვათ თუ რამე კიდე იქნება ერთმანეთს არ მოგველიდოს უთხრათ. რა მოხდა უსაშველოდ თუ არ შეგიძლია თქვი არ შემიძლია, თუ არ იცი თქვი არ ვიცი, არადის ეს არ არის სიცრუ და რაიმე მე როგორ არ ვიცი. არ ვიცი და ეხლა შენც ისე არ იყო. რაღაც რა, არაჩვეულებრივი ისა. არ იცი და ისწავლი. ხო შეიძლება. როგორც იტყვენ, სწავლა სიბერემდეა, ხო? ხო, ასე რომ ისწავლე. შენ იყავი მზად, თორემ ზეცან ყველაფერი იცი. იქ ზეცა ყოველთვის მზად არის. შენ იყავი მზად. განვითარდი წინ წადი, გაწმილია. ერთმანეთს დავეხმაროთ. გავიხარ ერთმანეთს რო გიყურებთ, მე მიხარია ხოლმე, არ ვიცი თქვენ თუ გიხარია ჩემი დანახვა, მე იმედია ესეა, მაგრამ მეც მიხარია რომ გიყურებთ ხოლმე. ხო? ვინც არ მოგვწონს და რაღაც ხო არის ეს რომ ვიღაცა არ მოგვწონს და არ გიხარია იმის დანახვა, იმასაც დააძალებ და რომ გადასახე ჯვარი ისიც გაგიხარდეს, ან ისე ქენი რომ დააქოლებ, გაუღარე ან რაღაცა ქენი. ისე რომ ესეც გაიგო რატომ არის. სანამ რაღაცა გაკვეთილის ერთი მოვლენი და არ გამოიტან გაკვეთილს, ერთ და იგივე გაკვეთილს გადიხარ სულ, სანამ არ გადაღიჭავ იმას, იცით ეხლა. სანამ ესე რომ მაინდამაინც რომ არ გინდა იმას გადაეღრები კარებში, მაინდამაინც რომ არ გინდა ის შეხვდება ლიფტში იქნება თუ სად არის, რა ვიცი. მაინდამაინც შენ რომ ის გამომდინარე ცალკე შეხვიდე სადღაც იქ კარებში შეიძლება ის გახვდეს. ამიტომ საერთოდ ვამბობ, შეიძლება არ გახვდეს, მაგრამ მაინდამაინც რო არ გესიამოვნება ის მიიღო და რაც გსიამოვნებს ის არ მიიღო. ორივეზე მადლობდე. რაც გსიამოვნებს იმასაც რომ მიიღებ, მადლობდე იმაზე, სათუ გსიამოვნებს, ხო? რაღაცა ხო არ გინდა და მაინდამაინც იმას იღებ. ან ისეთი არ გინდა, ესეთი არ მინდა, აი ესეთი მინდა, არა, ისეც მიიღებ, როგორც შენ კი არ გინდა, როგორც საჭიროა იმ მომენტში, იმ წუთში. და ნუ წუწუნებ. მადლობა თქვი, ცოტა არის, ესეთია, ცოტა ისეთი ის არა აქვს, არ გინდა ეს ისე. ილოცე მეტი მოგეცემა. მადლობდე ღმერთს. ისწავლით ჩემგან რომ რამე თუ მშვიდი ვარ და მდაყველ გულით და თავის ეს დიდი კულტურა თავმდაბლობისა, სულიერი გზის გახსნის, გახსნილობის შეგრძნებისა. ეს გქონდეს.. ყველა ადამიანში არის ბავშვი, ყველა ადამიანში არის ზრდასრული. ყველა ადამიანში არის კარგი. აი ეს გადაიგე. ბავშვი გადაიგე, ბავშვი რაც არის ჩემ, ბავშვი ეძებენ იმას. ხო, ნეტარ ეხლა როგორც ბავშვი გაგებთ, ღრმა აი რაღაც სიყვარულის ამბავში ხო, ესე რომ სიყვარულში იყო. და ესე. მოკლედ რაც კარგი იმას ჩაეჭიდე და იმდენი ბოლოს ეს პატარ-პატარა კარგების დაგრევს, თაიგული გამოგივა ბოლოს. ეს კარგებს რო ჩაეჭიდებ ცო-ცო და ცო-ცო და კარგი ის გამოგივა. და ესე გავაკეთოთ დანარჩენი ეხლა გავქნათ, მადლობდეთ ღმერთს. შევხედოთ ქრისტემ რაც გადაიტანა და რა გაიარა ხო? და გაგვიბარა, მოიტკბინეთო, ვისწავლეთ ჩემგანო. ვისწავლოთ გავიბარეთ. უფალზე მეტი ვარ თუ რა? ვინ არის მე უფალზე მეტი ხო? უფალზე მეტი. მოწაფე შეიძლება რომ მასწავლებელზე მეტი იყოს. და ვისწავლოთ. აი ესე გავაკეთოთ. ამიტომ მინდა დაგლოცოთ, მე ძალიან მიყვარხართ, გილოცავთ, არც ყავში გავძლიერდეთ და დავეხმაროთ ერთმანეთს პირთი ურთიერთობას ვითარდეთ. და ესე აღვასრულოთ ჯული იგი ქრისტეს. და ცოტ-ცოტა წინ წავალთ რა, ცოტ-ცოტა წავალ კიდევ და კიდევ და ესე ვიარებ. ცოტ-ცოტა კურო, ცოტ-ცოტა ნელ-ნელა მიდის, შეიძლება მე დაინახავ რამხელა მანძილი გაუვლია. ხო, მახსენდებთ პარადოქსები, რომ პირდაპირ გადასწრების პარადოქსი ერთ. მოკლედ გლოცავთ, მადლობის ეშვენს იესო ქრისტეს იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.